უჩა რა ნეტაში რა ყველაფერზე დაგიღია. არ იცი, აი კომენტარი ვერ წაგიკითხია, ხალხი დასცინის და პასუხი ვერ გაგიცია, ვის დასცინი? წერა არ იცი როგორ მისწერო ადამიანს. აი მე რა დამცინი მე? შენ არ იცი წერა კითხვა. რა შენ ქორწილში როდი უნდა მოვიდე? მაშინ სანამ უჩას გაიცნობდი, როგორ გაგიცნო უჩა, მაგრამ როგორ მოგწერა, კაცი? ე რა მომწერა? ისნის ჩემო ვარსკვლავო? ჩემო ვარსკვლავო? ავაყენე ისნიდან. ისნიდან მოგაყენე, მიგიყე, წაგიყვანე, მაგრამ ისნიდან რო ავაყენე ეს კამიდან, ღმერთო ჩემო. გაგასაღე ისნიდან, გაგასაღე. აი შენი ტანსაცმელი გიჟო. აი ქალაგია. თი კუთხეში მომიცე, მომიცე, რა, გადაუვარ ეს გინესის წიგნიდან რო გიყურებ, აი მართლა ორივე აი ქალაგია გიჟო, აი რაში მჭირდება შენი დედას, მართლა გეუბნები, დედას პიცა ვარ გინესის წიგნში ორივე შესაყვანი. მე ძმაო, მე 13 ცოლია, ერთ ცოლს რო დავშორდი. 13 წელია ცოლი ვერ მომიყვანია ძმაო. ესე მალე კაცმა ცოლი მოიყვანოს ძმა და ესე მალე ოჯახ არ ვიცი ძმაო. მართლა გინესის წიგნში ხარ ორივე შესაყვანი, წრეში გეუბნები. ერთგან არ უნდა დაიბერდი, ახალ-ახალი კარგია. ეხლა მიუყვანეთ ვინმე და დაუსვით მე თავი დამანებოს. ძალიან. შენ უნდა მოგიყვანო ისევ. მე არ მინდა. რატო გო? ვარსკვლავი. მომღერალი გინდა თუ მოცეკვავე? არ მინდა, არა დამანებეს მე თავი. მომღერალი გინდა თუ მოცეკვავე? ეხლა რომელი გინდა? მოცეკვავე? ო უჩა. მე თავი უჩა შენ რა გინდა იცი ცხელი ტაფა გვერდებში ზეთიანი. ეგ შენი კუკლა, იგე კუკლა, იგე. მე შემე. შენ რა გამომგზავნე? წყნარად. შენი საქმე არ არის ბატონო, მე რა გამომგზავნე გაიგე? არ მიშვის. აი ამ ხალხის გარდა, ბოროტების გარდა, მშვენივრად. მეგობრებო, ეხლა თხოვდება ვარსკვლავი, იგე მიიყავ ჩვენ ძმაი. ხო, მერე? ხო, კარგი, მერე? ბიჭო. კარგი, შენც უთხარი ხო, თქო. ვაიმე, უთხარ ხო? გავუკეთდე გული. კი ბატონო. გვექნება ქორწილი მეტეხის ჩრდილში, ლამაზ რესტორანში. თამადა. კაი, 700 კაციანს ვიხდით, ფანები მოვლენ, მთელი ამბები იქნება. აბა, რაღა გინდა მეტი ეხლა? ჩვენ გეგმავთ უკვე ქორწილის ჯავშნებს. ყოფილიყო არ გაგდის, ოქრო, ყოფილიყო არ გაგდის. აი ესე უთხარი. ორი მანქანა გვაჩუქეს მე და გიქსონა საქორწილო. მოგზაურობები გვაქვს ამერიკა, იტალია, ისრაელი, პოლონეთი, ფოლანდია, ყველაფერზე დაგვიდგა. აა, ისა, თაფლობითვე სად უნდა გქონდეთ? მეტი რა გინდა? თაფლობითვე სად უნდა გქონდეთ? თაფლობითვე გვექნება იტალიაში. ვენახებში? ვენახებში? არა, ვენახებში არა. ჰოლივუდის სასტუმროში. შლოპაცით ქცე. შენ სად? ჩვენ ჰოლივუდის სასტუმროში გვექნება და შენ? ვენახებში, აგე ყურძენ რო იქნიფება. ხარიჩაზე გავივლის მე და გიქსონა და აქეთ იქით დაცვა დაგვიდგება. ლაფეთზე, უჩა ტრაქტორის ლაფეთზე. მე კიდე ტრაქტორი ლაფეთზე გაგე. მოგაბავენ და ეს გათრევენ. მე ეგ ლოთქალს მოგიბავენ უკან და წავიდა კირპიჭიჭა და ლოთიქალი. შენი დარდე თორე, მე კარგად ვიქნები. მიდი, აბა შეიც. ბევრი ბალღები არ გააჩინო. რა შეუჭამა გული ამბიც მართლა? გიქსონა, შენი სიყვარული. დიახ, არი. კუქლებზე ის. სულელი. შენ კი ჩამიტიტდი აა? მე კი ეგრე ისწორებ სიყვარული გაბნევს. კი ბატონო, მერე რა? სიყვარული ის არის, ბრმა არის, მერე რა? ხო და გექსონა რომ დაინახავ ხორმე თვალები გაგიფწინდება ხორმე, იგე. ხო და რაღა გინდა? როდემდე უნდა ილაპარაკო რა ინტრიგანია ბიჭო. მამიდაჩემია და ეცი პატივი მამიდაჩემს ბიჭო. არ ესმის გიქსონ, არ ესმის ამას. არ ესმის ეს შენ ბეყე შენა. მე კიდე გამოვიდა. გილოცავ, გილოცავ. გილო შენ ბეყე შენა, მაინც და მაინც დაგივნაცმევინო შენ ბეყე შენა. შენ ბეყე. შენ ისე რატო გაგებია თბილისი თბილისია და წითელწყარო წითელწყაროა და მე რას მეუბნები მითხარი? წითელწყარო გერევა იმაში რინდაში და თბილისი გერევა კიდე თელავში და ეხლა რაღა უნდა გილაპარაკო მე მითხარი? რა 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 რა. არ იცი და არაფერი არ იცი. რას მელაპარაკები? გაკვეთილები გაიარე, გაკვეთილები გერე. რა ოქრო თავი დაიბა რომელ ბაღში გაჯარო, კირპიჭიჭ, რომელ ბაღში? მარტო განა კრასკი წასმა არის უნდა იბანაო. რა იყო ეს? ხო, არა, შენ საბანას ველოდებოდი, შენ გეთქვა რომ მე დამებანა. ხო, სიხარულო, ხო? შენ სამი წყალში არ ავზივარ და არ მიქნევ. რა? გიგზო. რას იქნებ? და ისაში ტუალეტებში ქალებს არ ავხმარობ. ბიჭო, აბლავაში მოვყევი. აბა კიდე რა გინდა? კიდე რა იცა იცა გექსონაზე? გექსონაზე. ყოჩაღ ორმა დაგინახა. მიდი ბოლომდე შეუტიე. ბოლომდე შეუტიე. აბა კიდე თქვი ჩემზე და გიქსონაზე. ხო, შე ბეყე შენ. გიქსონა და კეთის სიცოცხლის ბეყე, გილოცავ გაბედნიერება, მოდი გილოცავ. შენით ვესაუბრო და იმედ დაგვიდგე რა. ვიცი რა ვესაუბრო, ღე გამაკრე, მოდი გიქსონა და რა სიყვარული და რა სისულელეს იძახი. გილოცავთ გათხოვებას ამხელა კაცი ხარ და შენ ლოდრე შე ბეყე შენ. სადი ბირი პომადა ვერ წაგიშლა ცხვირზე იცვა. ბიჭმა დაწერა, ვიდეოში ჩაგიგდებო ბიჭთან არ ქონდა სექსი უჩასო. ინგე? ვინ ვიდეოში ჩაგიგდებო, გეი ყოფილხარ.